თამაში და რაღაცა ბავშვობაში. ნაყურები მაქვს მამაჩემი და სასტავი რო თამაშობდნენ შიგნით ცეკას ეკლესიაში. ხო და იმის მერე ნელა-ნელა ეხა ხალხსაც რწმენა აქვს და აი მამაჩემი. მას დავჯდებით ხოლმე და ვქეიფობ. ჭიქა ხელში აქვს კაცს. აა, ეს ბაბუაჩემია და ეს მამიდაჩემს მე მგონი იცნობდი. მე მგონი არ მახსოვს რა. ბიჭო, ფერადი ნახატი რავი დედაჩემს უნდოდა და მე არ მინდოდა მთლად ესეთი ფერადი, მაგრამ მერე გახუნდა. ნუ ახლა გახუნდა, გამოხუნდა რავი. მე მამაჩემზე დავიჩემე და გავაკეთე კიდეც, მაგრამ გახუნდა რა. მოიცე ერთი წუთი. რა ისტორიას ყვები ბიჭო, ისეთ რაღაცას გიყვები, რომ თავიდან უნდა ჩართო. ასე არ მომღიმ, შეგიძლია შეხვიდე. გუმბათი არ არის. გუმბათი არ არის, მაგრამ ჭერი რო გვაქვს კიდე მადლობა მინდა. ლამაზია მაინც. კი. ანუ სანთელი თუ გინდა აიღე? ა სანთელი აიღე, ხო, აიღე დანთე პრობლემა. უბრალოდ ვნახე რომ ეკლესია შეგიძლია. რას ამბობ ბიჭო, ჩვენ ხალხი ვართ აქ. აი, ჩემ სახლში ინახებოდა ვარძილი და ჭურჭელი რა, ეს არ იყო რა. ეს ეკლესია არის. ჩვენი სოფლის და ქვედა კუთხის რა. ზედა კუთხეში ვინმე რომ მოკვდება, ქვედა კუთხიდან სასტავი ამოდის, უფროსის პონჩი ყავთ რა, ახაც იქ. და საფლავს ჭრიან. ქვედა კუთხეში ვინმე რომ მოკვდება, მეძახიან ჩვენ რო აქ კაცი მოგვივიდა არ დაგვიშვენ. უბრალოდ და საფლავს ჭრიან. საინტერესო. შენით რო შეგიძლია გააღო, შეხვიდე, სანთელი აიღო. ესე ერი კაცი რო ხარ და შენი როა ნახევარი სოფელი მაქის ძედაცმადი გეთქმის სიტყვა რა. ეს არის პაატას ცოლის ბაბუა. ეხა ააშენეს, აი წელიწად წერია. ხო. ხა ძირკველი შანშა ჩაასხეს და ეხა ააშენეს რა, რავი. აქ არ არის იმდენი ხალხი, რომ ეკლესიას იმდენი ფული შეწიროს. არც იმდენი ხალხი და არც ერთ შესაძლებლობა, რომ იმდენი ფული შეწიროს ეკლესიას, რომ ეკლესიამ თვითონ რაღაცა აიშენოს ამ ხალხის ხარჯზე. აბა! აბა, მიდი ეთამაშე. მიდი, ეთამაშე. ძავს კი არა. აჰა. მომე დაგიწერა მას. მოდი, ზევით ამოდი ცოტა. არც მაგაცობ კიტასთან თუ რა ხდება? ჩამო, შევიდე. არაფერს არ გეტყვი. აჰა, სიგარეტი. ხო. ნო, ვაითი. ახლა ეს დო ღვედის გარეშე არ შემოიყვანო? არა, აგე მიკი. არ ვიცი მიკი რას იზავს რა. ამოიყვანე, აა, გამარჯობა. კაი, არაფერს არ ეუბნებიან ერთმანეთს. მიკი. აი, არ ვიცი, მიკი ეხა თავის სახლში შეიძლება თავი დაიცვას. კაი, არა, ეს კიტა, არაფერი კუთხს აქანებს. ღვედი. ღვედი. დაგიჯდა ახლა რა მინდო. ასე გადი, მოსაწევ. მოსაწევს არ ვეწევი. არა, აღარ ვეწევი. როგორ ახარ? ჩამოაღწიე? კი. კარგად. ბავშვები. აი რა ამბავ. აი, წყალდაიცი რა. ზესტაფონის ქალაქი. всё. ყველაფერი არც ითქმება, არც იჭმება, არ გაიგია? მაგაში კომპოტი გაქვს? აჰა. აი. გახედა. აი ორი მთავროა ერთმანეთზე მიდიმული რა. ხო. მაგას კაროჩე ჩვენი ზედა და იმის ზედა თაობები ეძახიან მაგ ადგილს პროჭი. ძალიან საინტერესო. ამან მე ეფი ნახეს ვიცი. დიდი თოვლი მაგრამ არ მოვა ხო დიდი თოვლი აქ? ახლა? ახლა არა ზოგადად. მოთოვს ვინმე. ხო თოვს აქ თუ არ? არაფერი გამორიცხული მაგრამ. აი კი არის კარგი. აი ის მიწა როა ჩამოჭრილი რატოა? ის კარიერებია, მას ხრეს ვაყენე რა. ბიჭო, ხო გაზრდილი. ჰა? ჩემ ჩემი მეგინე გაზრდილი. გვირილები ჩანს? ხაზე ხარ. აი ორთქლი როა დის იმის ზემოთ არის ტბა. აი აქ სულ გვირილები იყო, აი ესენი დაკეფა ესენი მაქვს რაც აქ იყო. აუ, მოვედით წყაროზე, ცივია ნეტა? აუ, იარაგი ციტა უნდა იყოს. აუ რა ცივია. ველურო. ანუ რა გინდა ახლა თქვა? შენ რომ იმერლებმა პატივისცემა თუ გინდა ვერ დალევ თუ რა. ა? იმერლებმა პატივისცემა არ ვიცი? რომელ იმერულ ოჯახში ძალიან რა დაძალების გარეშე გიჭამიან? წეღან 30 ჯერ მინიმუმ გითხრა რომ აი დღესო არ უსვამო თუ რაღაც და არა რა 30 ჯერ, სამჯერ უთხარი. რა სამჯერ ბიჭო, ანუ მე გამი ჯერ თაფლის არა შენ გითხარი, შენ გითხარი დალიე მეთქი. ჯერ პიტნის არაქი, კი. ერთხელ შემოგთავაზე ღვინო, არაყი ლუდი რომელი გინდა, ხო? ხო და ამას ვაფშე მაშინ გარეთაო და ჩამოასხიო უთხარი. ამან არახზე უარი თქვა კონიაკზე, იმაზე უარი, ყველაფერზე უარი თქვა და ღვინო გარეთ იყო და ახლა რა მეთქვა, რომ იმიტომ ჩამოასხი მეთქი რა. სადა? რა გინდა? რატომ ეკაიფები რა? ხო და მერე ხო მოვიდოდით, ხო ვჭამდით. ძირითადად რძე და ჭადი და რაღაც ეგეთი გემრიელობები და მერე შუადღეს მივდიოდით აგ იქ არის ტბა. მეორე მხარეს. ხო. იქ. იქედან მერე ხო მოვიდოდით. მერე საღამოს ძროხები ხო უნდა მოგვეყვანა. საღამოს ძროხებს მოვიყვანთ, მივდიოდით სტადიონზე მეორე მხარეს არის. იქ ვთამაშობდით. წყაროში ვიდექი ძირითადად, იმიტომ რომ აი ხმაზეც მეტყობა. ხო და მერე მერე ძროხები რა. მერე საღამოს ჯოკერი. ეგ ჯოკერი კაი იყო. მეორე კლასიდან ჭაჭას სვამში ჩემო. არა, არა. დალევა ბათუმში დავიწყე. აუ ბოლოს ნახე ჭიქა როგორ მიუკოჭია რამინას ბიჭო. კარგება სულ ჭიქა და ხან ის ვიყიდეთ, ხან ეს ვიყიდეთ და ნახე მიკოჭია. ჭიქა დამბულია. ხო, ამას ჩავაგდე პირდაპირ ჭიქას. ეს რა არის? აუ ამ წვიმაში ეხლა ეს წყალი დაილევა? ეს დათომ გააკეთა ბიჭა ჩემო. საკისრები. რატო? მე რა ვიცი, აბა დაუდი ოსმალს. ხო. აბა მე ვიყიდე. უჟანგავიაო მომატყუე. მე რომ მივუწერო და არ ნახო არ შე და შემეცი რა. არ ჟანგება, კი არ გამიკრასკია. ინა? ცივია? კი. რა დავლე რატომაც არა ხო? ხო ეს გამომართე. მოწდება. ეს რა, ა მოვიმე. ხო მე აქ ეს მოდი აქ. აქ ბულბულატორი აღარ დგას, ნახე. არც ლუდის ბოთლი აღარ დგას. ანუ უბრალოდ პატარ არ ჩამოსულა ჯერ. არა, ლუდის ბოთლიც არ დევს. აღარ გვიშლიან სახლში, გაიგე? აივანზე გვიდევს. ჩამოივლიდა ასე ლუკაია მიდის წყაროზე პლანი უნდა მოწიოს რა. და ერთი ხუთი წუთის მერე მორბის იცი რა დამალე. რა გინდა? მამა ჩემი არის ჩამოსული წყალზე. აუ მაგა დამალე. ბიჭო, აი ღობისკენ რაც არის, სულ ყველა იბავს რა, აი ზემოთ და აი ეს შუაში არა. იბავს რა არის. ბავშვობიდან მახსოვს რომ ეგრე ღობეზე რაც იყო ყველა ვჭამდით ხოლმე და ისხავს ალბათ. ბიჭო, ისხამს. ისხავს არა, ისხამს, მაგრამ ამან იცის იბამს. აა. და მეც ეგრე ვიცი აქ რომ იბამს. შენ გახსოვს ახალსოფელში ეზოში პალმა რომ ედგა. ბაბუა ჩემმა რომ მოჭრა. ხო იცი რატომ მოჭრა? ე და პალმა რამეს იბამსო და მოჭრა. ეს არის თბილისშია ჩამოსული რა. და იქ ელიავაზე მომაკითხა რა. ბიჭო დავლიეთ თითო ლუდი ცივი. შარშა. შარშა. თითო ლუდი დავლიეთ ცივ-ცივი, კაროჩე გაასწორა და ბიჭო მეც მომშივდა, მაგრამ ეს ძალიან მოშიებული იყო, მე ცოტა ვიტან ხოლმე და ბიჭო რაღაც საქმე მქონდა და ამას ვთქვი, მეთქი მიდი აგ ქაბაბს აკეთებენ. ორი ცალი მეთქი შეახვევიე და თავის ლუდი მეთქი წამოიღე რა. ორი ბოთლი ლუდი წამოიღე, სანამ ქაბაბი გამზადდება, მერე მიბრუნდი და ორი კიდე წამოიღე მეთქი ქაბაბთან ერთად და მივიდა და მოიტანა პრინციპში, რა ვიცი. ლუდი. ქაბაბი არ არისო უთხრეს რა. ხო და შია ბიჭო რა ვქნა რა გავაკეთო და ტიპი დარბის ერთი იქა. მაროჟინი! ის არის რა, ანუ რუსული ლიცეუმი რო აქ დამთავრებული. ხო. ანუ ლიცეუმი რატო ვთქვი, იცი? იმიტომ რომ არ არის ლიცეუმი, არ არის ლიცეუმი, არ არის ლიცეუმი. არ არის ლიცეუმი. ხო და პროსტა რუსული აქცენტი რო აქვს. ეგეთი ტიპია, თან ჩემი უბნელია და მაროჟინი და დადის. ამან ნაყინი მინდაო. მეთქი ბიჭო ლუდთან არ შეიძლება და იმან გაიგო და თხილიანი მაქვს ძმა, თხილი მიდის. ეს ამოჭერი. და თუ გინდა არა. ყველა მის დროს ერთ სიცილი დაადე. წინა მხარე არ იღებება? ბიჭო, აქეთ გასაკეთებელია ფანჯებია გამოსაცვლელი და თან ბათქაში არაა წესიერად. აქ იყო ეს ჯოლობი გასაკეთებელია, ამ ზაფხულს უნდა გავაკეთო და წყალი ასხავს. აი ჯოლობზე მაგალითად აგეხმარე. ესე რატოა დახატული მაგას გიხსნი რა? დამაცადე რა. ანუ არ დამპატიჟეს ზაფხულს. თუ შეიძლება ერთ წუთი. იმტევე იმედი ჟურნალისტივით ნუ მელაპარაკე. უშნოდ რო არ გამოსულიყო, ეგ ზოლი გავაყოლე და ქვემოთ შევღებე მწვანეც. გამოვიდა მთები. ის ფანჯრები იქნება ორი დიდი თვალი და აი ეს იქნება დაღრეჯილი იმერელის პირი. აი დააკვირდი შენ თუ ხედვა ხო გაქვს? აქეთ ფანჯრებიც გამოსაცვლელია და ხელახლა გასალესია. რო გავლესავ და ფანჯრებს მერე შევღებავ აქეთ მხარეს რა. ანუ ამას კაროჩე სიტყვას იკავებს მაგათ გარეთ იმენა არ გამო. აუ აი ეს ქვევრია? კიდე ცხელია. ეს არის ქვევრი გადაჭრილი. ბიჭო, სულ მეშინოდა რომ არ ჩავარდეს ადამიანი მაგაში. ოპა-პა. ცოტა სქელი ტრაკი უნდა გქონდეს, რომ თავმა არ დაძლიოს. აგერ ეს მოდადო. ხელი მადე და მე კაი. კი, მაგრამ კახეთში დაურეკე ბიჭო. მოდის ბიჭო ეს რო ჩავანთე. 2-3 დღეა გასული. ეს სამი კახეთში რა იცი თვითონ რა. კახეთში რა იცი თვითონ რა. არაზანი იციან იქ. ბზარი გაუჩნდა მეთქი და ო ესე იგი კაი ყოფილაო. არაფერი არ არის ბზარი. ბზარი უნდა გაუჩნდეს თურმე. მე მეგონა აუ გასკდა მეთქი ამის დედაო. ამახტუნე. აი მამაშენო იცი რა მithქვა? კიტაო შევწვათო. აი თონეში. და შევწვათ თუ რა ვქნა? არა. ო მაშინ ქათამი შევწვათ. რატო არ შევწვათ? რატო? კიტა რატო არ შევწვათ? ჩაკალელია? თათო დავია. მერე გაუხარდება. აი გაუხარდება. არა? აი სკამი გადმოვუდგი ძმურად რა. ბიძა ბიჭო ის კაცი. მაგერ არის მოდელი, ვა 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 რა მაგარია. სულ რა მაგრა მევასება. ნუ გარა. ხვდები ხო რას უნძე? ბიჭო რასა მე თუ ვერ ჩემი დედა ვატირე. აქ გვედგა პატეფონი, ის პროსტო გაფუჭდა, ეხლა და ზუსტად იგივე მინდა ვიყიდო ბარახლოვკაზე, ვერასდროს ვერ შემხვდა. ეს კიდე დამპალია. აქ გვედო ხოლმე კნოპკებიანი პატისა რა, ვინილი რა. ასეთი სკამებიც, მაგ გეიმერებს არა აქვს და ტიპს რა სკამი. ეგ სკამი თბილისიდან წამოვიღე, ეგ პიანინოს თბილისში მედო თუ გახსოვს იქ. გეიმერებს არა აქვს და შენ პიანინოსთან გიდგას და მაგაზე გამეცი. ხო. ეს არის ბაკური, გაიცანი. ეს არის სპილო ბაკური, ბაკურიანში მოვიგეთ მე და ქეთი. ქეთი მესროლა ვერ გაარტყა და ტიპს უთხარი მეთქი ოცელ არც მოგვცემ და ეს მოგვეცი მეთქი და მოგცა. ქეთი მოიგო ეს ბაკურიანში. მაგარი მოგებული. ეს ძროხაც. რა მაგარი მოგებულია, აქ მაგრამ მევასება რა. ნუ რაღაცნაირად. ხო რა, ანუ არც ერთ დახურული სახლის სუნს ვერ ვიტან, მაგრამ აი სოფელში რო შევდივარ სახლში, ნებისმიერ დახურული ღია თავისებური სუნი აქვს ხოლმე რა. აქ არ წერია ზედ რა, ვერ ხედავ. მაღალი ხარ შეხედე შენ რა. აჰა მიგინათებ და. რა გაქვს ჩამოკიდებული რაღაც. ბიჭო ეს მე ჩამოვკიდე, იმიტომ რომ თავს ურტყავდა პაატა და პაატას თავის სიმაღლეზე მაღლა მაქვს ჩამოკიდებული. აი აქ წერია პაროლი. მოიტან სკამზე დავდგები და გეტყვი რა. აა პაროლი არის. შევეცი რა არის პაროლი ახლა. 3 1 8 1. ჩვენ არ გავჩერდებით ისოდე, არ გეგონოს ვინმე აქ შენ ქაქუცობას გთხოვს, მაგრამ ხალხი მის გოგოებს ებნაჭები? ყავს აბას გოგო. აგბლოკეს. მეტი არ მინდა დედა მინდა დედა. შენ მამას გოგო ხარ? ა? შენი. ჩემი? აი, ტუსის გოგოა ძმა. გავცვალოთ? კიტა დარჩება გიორგისთან. შენ შეჭამ ძაღლის საჭმელს და კიტა შეჭამს შენ. არა, არა, მე მაქვს საუკეთესო საჭმელები. სულ შოკოლადები მიდევს, ჩიფსები მიდევს, სულ კაცი ვარ რა. ნუტელა ხო სულ მიდევს. კიდე რა გიყვარს? ნაყინი. ნაყინი მიდევს სულ. თან რომელიც 20 ლარიანი ნაყინი მიდევს. ის ძალიან გემრიელია მოკლედ. საოჯახო? არა, მარწვის გარსი რო აქვს მაგალითად. მაგრამ პატარა ხარ? პატარა არა, დიდი, აი ესეთია, ჩასადებია და მრგვალებია, ესე ამოიღებ და ჭამ. აი მეორეჯერ გიყიდი. ხო და რა არის? ნაყინი. რა ნაყინი? გეტყვი. რა პატარა წვრტილებია? მითხარი რა, შენ რო იყიდე იმ დღეს. მაგ ნაყინს რა ქვია? მოჩი, იცი ნაყინი? რა? მოჩი. შიგნი ნაყინი. ხო, შიგნით ხო ნაყინია. გარეთა გარსი არ მოწონს ზოგს, იმიტომ რომ შენ შეიძლება კარამელი გიყვარს და მე კარამელი არ გარეთა უფრო მომწონს. ხო და მეც მომწონს. შენ არ იცი მოჩი რა არის და მაშინ შენ არ გიყიდი. ჩვენ მოდი არა იცის. ვიცი. მაგრამ არ მოგეწონა. ხო ახლა მომეწონა. რავი რა გიტარა რა გითე? მარტო. ბიჭო, აუ რა წესი კვიზ დადიგებას ხო არ დაგიცი. შევდივარ ხო რა რაღაცა სტადიონზე რომ ვაბუქს ხო რა მერე მაგ. ბიჭო, რა მაინტერესებს, იცი? ის ტექსტი რო ქონდა მე ამ პატარა მიწის შვილი, შენი იყო? იყო? ხო. ასე იყო, ცოცხალი ვარ. ხო იცი რომ მოზიანე? პატარა მიწის შვილი ბრძოლისგან დაღლილი. და აბა ისინი რატომ მღერიან? და როგორც მტკვარზე დაცურავს ტივი. ეგ ტრეკი რო ჩავწერო? შენ ახლა კომპრომატი გინდა თუ რა გინდა ჩაწერე, რაც გინდა ის ჩაწერე რა. საავტორო უფლებით მინდა მე. საავტორო უფლებით? მოძალადე ხარ. შენ თუ მეტყვი ერთ ლამაზ სიტყვას, მე მოგიწყნიდე. პატარა სიტყვას თუ გაიმეტე, გაჩუქებ. შენ თუ მეტყვი ერთ ლამაზ სიტყვას, მე მოგიწყნიდე. პატარა სიტყვას თუ გაიმეტე, გაჩუქებდე. ამ პატარა მიწის შვილი, ამით ძალზე ვარსკვლავებს დავითვლი და როგორც მტკვარზე დაცურავს ტივი, წავალ და მიწაზე მეც ისე როგორც ლამაზია ისე. რა არ მახსოვს ტექსტი. მიწაზე წითლად გაშლილი ხულები, ჯუმები და მაგ შობა შეგვენდები. შენ თუ მეტყვი ერთ ლამაზ სიტყვას, მოგიწყნიდე. პატარა სიტყვას თუ გაიმეტე, მე გაჩუქებდე. რაღაც ესეთია რა. ანუ ავიღო? თუ არ ავიღო? ხო, უნდა აიღო, აბა რა, შარშან წინ გითხარი ეგ და აიღე რა. პატარა მიწის შვილზე. ხო. შენ თუ მეტყვი ერთ ლამაზ სიტყვას. აი ამაზე მაქვს აწყობილი ყველაფერი. ეს სიმღერა მერე გაკეთებული მაქვს გიტარაზე იქით, რომ ბავშვს ელაპარაკებ. იქ ხო სხვა ტექსტებია, ძალიან ბევრი ტექსტი მაქვს ამაზე და შედაწერილი რა და ბევრი აღარც მახსოვს სტუდენტი ვიყავი ეს რო დავწერე. შეგელია რომ წაიყვანო აგრესიულისკენაც და ნუ ხო, კი. გენგსტა შეგელია გააკეთო რა, მაგრამ შენ თუ მეტყვი ერთ ლამაზ სიტყვას, ამას რა მოყვება გინდა კიტას უთხარი, გინდა ტასოს უთხარი, გინდა მარის უთხარი, გინდა ბებიას უთხარი. გუშინ ვლაპარაკობთ მე ჩემ მეუღლე რას ვაპირებთ, იცი? ვიდეო უნდა გადავიღოთ, კაროჩე. ჯერ ტასოზე და რო შევხედავთ ვიდეოს, მერე შევხედავთ შეიძლება ქეთიზეც. როგორი ვიდეო უნდა გადავიღოთ, იცი რომ აი ტასო. დღეს ჩემი ქორწილია. ეხლა არის 2024 წელი, დავუშვათ მაისი და ჩვენ 24 წლის მაისიდან გელაპარაკებით. როგორ წარმოგვიდგენია შენი ქორწილი? შეიძლება ცოცხალიც არ ვიყო. მე ამით უნდა დავიწყო, რომ შეიძლება ცოცხალიც არ ვარ. მთელი დღე აყანებ და კიდე მე გეჩხუბები. ღმერთო. ბიჭო, გვირილებშიო. ქართული ოცნება ხარ, შეჩემა, იმენა შეჩემა ხო, ქართული ოცნება როგორ მაგა. ჯერ დავუწყე გატრაკება რა. ორი ხო დევს და მეთქი ერთი აკლია ხო არ შეჭამა ბიჭო. არაო. მარი ჩუმად ერთი წუთი რა. მოდი, მოდი, აი ეს ვარდისფერი. რა, არ გაინტერესე? მე არ ვიკრავდა ბავშვები. მოდი, ნახე. არც გავიკეთე. დანარჩენი თვლებიანი მაქვს. ტიპი მთხოვს რომ აჭამეო რა. და რა ქენი? დავტოვე და ორი ნაჭერი პიცა მაგიდაზე დე. ახლა ეგ მაჩვენე. დანა. მე არ ვარ, წატო არ ვარ მე. პიცა შეჭამე ხო? და კიდე. ტოს არ უთხრა, აი. ეტყვი. მოიცა. ხელს გაძლე, აი ნებართვას გართმევ. ხელი უნდა შეუშვირო მაგ დროს. მოიცა უტეხავ ბიჭო აქ. ემზადება. აი ფეხი დაადობი. აი და ახლა დაიწყო ჭამა, მიხვდი? ამ შემთხვევაში დანაშაული არაა, მიხვდი? და ზოგი რა შვება, იცი? ანუ ზოგი ვერ ხვდება ამ ფეხს რატო შვება. ხო და გაწია და ისე აჭმევს, მიხვდი? და მაგ დროს უკვე ეჩვევა იმას. დამადო, ვაჭამე და დაჟე ძირს არ დაუდე ხელიდან ვაჭამე ბიჭო, მაგრამ გამომართვა და ძირს დადო თვითონ. თუ დავწყობთ. მოდიხარ? ტატა. თუთა იყო. აჰა. თუთა. მაგარია რო. მესამე სართულზე. მესამე სართულზე? ეგ? ა? აა შენ სად არის თქო და მესამე სართულზე. კარლსონი კი არა, მესამეზე ანუ. ჩემთან იცი რო ლაპარაკობს? რანაირად. რანაირად და პირით. მესამე კლასამდე დადიოდა. ეგ და კობახიძე დადიოდა ერთად სკოლაში. ხო და იმიტომ არის კიტა დებილი, კობახიძის კურსები რო. კიტასთვის მესამე კლასამდე მაღალი განათლებაა და კობახიძე. გამუდგი ახ ცოდვა. კიტა დაჯექი? კი, რაღაცა პროცედურები აქვს გასავლელი. ჯერ მაპი უნდა მიიღოს და მერე დალია. მიფუჭებ ძალს რა. მართლა კობახიძის კურსელი იყო ესა? ხო. კურსელი არა, კლასელი. ჩემ ბიძინას იყო. პიცა იდო ორი ნაჭერი. მივედი და ასე უყურებ და პიცას. გინდა მეთქი და კიო. ავიღე, მოვტეხე პატარა და გინდა გაჭამო მეთქი და ხელი დამადო კიო და. აი. აი. შენი ნომერი ხო ჩართე და მესენჯერი არ გვაქვს. რას მიღებ? ახლა რო გიღებ, მამაშენმა 10 ლარი უნდა მომცეს წუთში. გამორთე. თქვი რომ წუწკია და არ მოგცემსო. წუწკია და არ მოგცემ. შენ რატომ მოგცე ამას მიცე? დამატრიალე. დამატრიალე. არა. დამატრიალე. არა. დამატრიალე. არა. დამატრიალე. არა. დამატრიალე. არა. დამატრიალე. არა. დამატრიალე. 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 რას აკეთებ თობო? გიღებ მებუჩკუ მებუჩკი შემომხედე. მებუჩკი. მეც აკეთებ, მერო. გიღებ. რატომ გიღებ? ასე წადი წესიერად ჩაიცვი მამი, რას გავხარ რა, შემოტრიალებული გაქვს. და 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 მე ბუჩკურა მე ბიჭკურა არა ნე ნესკვიქს გადავუღოთ ნესკვიქს გადავუღოთ კრუკას გადავუღოთ. მოდი იყოს ყავასადარი. ამაში გაგიკეთო? კაი. დედას ვახსამე. და რა მოხდაო მიდი, რა და თან ეს ხდებოდა. მოდი ვნახოთ ვენახი, რამ შეჭამა ვენახი. მოიცა, ერთ წუთი გაჩერდი წესიერად. მოდი ვნახოთ ვენახი. ნუ ჩლიპინე. მოდი ვნახოთ ვენახი, რამ შეჭამა ვენახი. ვი ვნახე ვენახი, რამ შეჭამა ვენახი. მოდი ვნახოთ ქეთა, რამ შეჭამა ქეთა. მივალ ვნახე ქეთა, მამამ ჭამა ქეთა. მამამ ქეთა, ქეთა თხა, თხა ვენახი შეჭამა. მოდი ვნახოთ მამა. რამ შეჭამა მამა? მივალ ვნახე მამა, ბებომ ჭამა მამა. ბებომ მამა, მამამ ქეთა, ქეთამ თხა, თხა ვენახი შეჭამა. მოდი ვნახოთ ბებო, რამ შეჭამა ბებო? მივალ ვნახე ბებო, ტატომ ჭამა ბებო. ტატომ ბებო, ბებო მამა. ეს გაითიშა. მამამ ქეთა, ქეთა, ქეთამ თხა. თხა, თხა ვენახი შეჭამა. მოდი ვნახოთ ტატო. რამ შეჭამა ტატო? მივალ ვნახე ტატო. მეგი. მეგი. მეგი მჭამა ტატო. მეგი ტატო, ტატო მამა. თუ ტატომ ბებო, ბებო მამა. მამამ ქეთა, ქეთამ თხა, თხა ვენახი შეჭამა. მოდი ვნახოთ. ხო. ბეგი. რამ შეჭამა ბეგი? ბეგი არა, მეგი. ბეგი ხო თქვი? აუ, კარგი. ვინმე ვნახოთ ბეგი. ზემოთა თუ ქვემოთ? ხა, მოდი, ჯამშეობა. აითა მართალი. მილიონი გქონდეს. მილიონი მე მილიონი შენ, ჰა. ახლა მე ამაშენებს 200,000 დოლარში თუ მასე წავიდა. კოტეჯებს ჩავდგამ ბორჯომში და მერე როგორ არის ეს ახლა ამას ასე აქ რო დავაჭერ, მერე ითიშება, ხო? ბიჭო, წითელი რატო ვარ ე? გაითიშა ეხა? არა, იღებს კიდე. აა, დავაჭირე და არ ჩერდება. ბიჭო, უბრალოდ დაიკიდე ჯერ წავიდე. აუ რა იდიოტი ვარ, iPhone-ის აზზე არა ვარ, რა გავაკეთო ძმაო რა. წავედით. წავედით. ბავშვებო, ღვედები შეიკარეთ. 1 2 3. ყველა ჰიპ-ჰოპ არტისტს უნდა უჯერებ, მართალი არ არის ფარსია, ფარსი. 27 ერის მხარეს არ გაიყიდა თუზი მაქცია. ყოველთვის ხმას ვიღებდი, როცა ირგვლივ სხვები ჯუნდა. ბატონმა ყველა იყიდა, ვის შაპლა ახურდა. იდექი სწორ მხარეს. აქ არის ბაღი. ეს არის ჩხარი. ახლა მთავარია აქ ცხოვრობდნენ ჩვენ არ გავჩერდებით იცოდე. დავითის დროს და თამარის დროს ცხოვრობდნენ სომხები. მაგრამ ხალხი ჩამოვიდნენ და დასახლდნენ აქ ამ სოფელში. ჭედელები იყვნენ რა, ჭედელები. ეს არის სამხედრო გზა თამარის და დავითის დროინდელი, დავითის მერე და მერე უკვე თამარი. ციხე სხვა გვაქვს. ხო და რამოდენიმე ოჯახი ეხლა არის შემორჩენილი, მაგრამ ისინი იმათ სომხობის არაფერი აღარ წიათ. არც მჭედლობის. მჭედლები იყვნენ, ნალებს მჭედლობდნენ. რა ხო ვულკანიზაცია რო გახსნა მაგისტრალზე რა, ეგეთი ქონდა. მაშინ მიგვართვებენ რუსეთში, გვინდა ცხოვრება ნათელი გზებით, არ გვინდა ჩვენ ისევ წუმბეში. ჩხარი მაგარი სოფელია. აქ იყო ყველაზე დიდი ბაზარი რაიონში. პატარა რო ვიყავი, ბებია ჩემს დავმყობოდი ხოლმე. ან ძროხა რო ყავდა გასაყიდი, ან ხბო, ან რაღაცა და ან ყველი, რა ვიცი, წამოყვებოდი, ფეხით მოვდიოდით ხოლმე. ჩამოვიდოდით და ერთი მახსოვს ჩუსტები მიყიდა რა. რომელი ჩუსტები, იცი, ბესმერტნები გახსოვს ლურჯები. კი. არ იცლებოდა, არც იხეხებოდა, არც იხსნებოდა. ვერც იხსნიდი მუხლამდე თუ აგივიდოდა. აუ ხო. ეგ არის იყო და კამფეტები იყო ზოლიანები, ხო იცი? ტომი და ჯერიში მოღუნული კამფეტები როა რა. ხო. ეგეთები იყიდებოდა, ოღონდ სწორი. ვერ ღუნავდნენ. კამფეტს ვერ ღუნავდნენ. ეს მთავრობამ ამიგზალა ამის სიმღერა რა. ანუ ბილსიტყვაობა არ შეიძლებაო და მეთქი ოკეი და გამოვედი. და მეთქი მე ამიგზალეს ბილსიტყვაობა თქო რა, დედის ტრაკი ხომ უნდა მეძახა და მეთქი ხალხისთვის არავის ამოგზალია თქო რა. და მიკროფონს გავიშვერი და 5000 ადამიანი ყვიროდა დედის ტრაკი. არ ჯობდა მე მიღვირა? ხო დამბლოკეს ბათუმში კონცერტებზე. და კონცერტებზე დამბლოკეს ბათუმში. ქართული ოცნება არა ისა, კიდე წამო მაღაზიაში, კიდე წამო. ხო, წამო. ნაყინი არ შეიძლება წელი გეტკინება კი არა, ყელი გეტკინება. არა, სიცივეა, ნაყინი არა. რაც მიბოთლი რატომ ხვდება სულ საინტერესოა? მა, დათუმია. ძვირია ბიჭო. რა? დათუმია. აუ, კამფეტები, ხო, რავი, ავიღოთ. აი შენ გეყოფა ძმა. ბიჭო, აქ აქცია. აქცია. მშვენიერი ფასია, მაღაზიაში როა ის ფასია. მისაყოლებელი გვინდა ამაზე? შენ მე მეგონა დადეო, მეუნეოდი მისაყოლებელი თუ შენ რაო? ნახე რომ რა, მერე აი მამაშენს რას უსმენ? ჭიქები არ მა ნახე როგორი ხრამოა. გინდა? კი. და ჩემი საყვარელი რაღაცეები იყენია. ეგეც კარგია. არა, ეს დაბადების დღის არის, რა გინდა? დაბადების დღე გაქვს? ჰა? ჩემი დაბადების დღე იქნება, ეს არ ჩემი. ხო და მაშინ იყიდი ახალს, ახლა რატო გინდა? მანამდე დაძველდები. ახლა? ხო. აი. ეს შენი ერთი მე. ეს არ სვავს. აი მე გამიჭირა. პასტელია. პასტელია ეს. ახლა რა გინდა მთაზე? პასტელია. 3 ვალი და 79 თეთრი. ხო. წამო. წავედ, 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 წავედ. რა ლამაზი ხარ. ავისუფლები ვარ, მაგრამ მე უფრო ლამაზი ვარ, ხო? აი, გასამშვიდობებელი ფრაზები რა. ხო. ნახვამდის და ეგეთი პაფსა ფრაზები გამორიცხე, მიდი, აბა გამოუშვი შენ რა იცი. კარგად იყავით, კაია, მაგრამ პაფსა. ანუ კარგად იყავი, მაგრად იყავი, აბა ჰე, აბა ჰო, აბა მომიკითხე. გნახავ, შეხვედრამდე. ქალბატონმა მოლარემ რა მეთქი რა. თავისუფალი. ჩემთვის ავიღე. შენი ხელები მატყობს. ოსოლია. ძალზეც სარტყელები არ მინდა გაქრეს. გამარჯობა, მე ვარ ანა. ესეც კაია. ბიჭო, იმას რა ქვია, ის მეგობარზე მეტია, მაგრამ მევასება ესე. ეგრე ქვია. ხო, ეგრე ქვია, ხო? მე მამაჩემს დედაჩემს ვეღონი. ვიცი. და მის თვალებს სულ სხვანაირი შუქებს წყინავს და მის ჩემთან ყოფნას სულ სხვანაირად ავსებს ტვინას. იყო სიცივე და მე მასთან არ გამყინავს. არა და ზოგჯერ ისე მაბრაზებს მგონია ვესვრი რკინა. დროებით. ცოტა ნელა, ხო შეიძლება ამ ადგილას, არა? ხო, ვიჩხუბოთ თუ რა გავაკეთოთ ეხლა. ხო გამოეტიეთ, ხო გავჩერდი. როგორ გავიგე? ხო გავჩერდი, ხო მოდიხარ. არა, იმიტომ რომ ძმაო, სოფლის გზა. გავიგე, ნელა მოვდივარ. ნელა მოდიხარ კი არ შემოვაგე მოსახლე. მოდი აბა თავიდან გავიმეოროთ. გიორგი. ხო, ახლა წინ მოდი ცოტა აქ ფართე ადგილია. მაღლა. მაღლა არის, წავიდა. ქეთო. რომ ხო არ მიკვდა. რაო? ა? რაო? ის ვინ არის? ვინ არის? არ შეიძლება. კიდე წავედით. აი ტოტია აქ. აგერ გამოვაბათ რა. მაგას წამოვაც იმას იზამს. არა ძმა, ის ტერმინატორი ხო არ არის, მგონი. ტატო, აი, სანთელი აიღე. წამოდი იქ მამა სანთელი აიღე. აიღე. მადლობა. მეგობო ხარ. მთელი ქალაქი დავინახე. მამლები ამოყავთ ხოლმე რა წირაღენ უფრო ხშირად რა ცოტა იაფიც არის. ესე ცხვარი, ან ხო რა, ცხვარია თელა. ცხვარი და მამალი. ლეგენდა არის როგორ იცი? რამდენჯერაც კარი ჩამოკიდეს, ახლა იმდენჯერ ჩამოვარდა რა. ხო, არ ჩერდება. გაკეთებულია ნეტა? არა. რომაელების გზას კი გავს, მაგრამ რატო ნუში აბავს ბაწრებსო? ამ ბაწრებზე ლაპარაკი? ხო. ხო, მაგრამ ტრადიციად უნდა იყოს რა. ყველა კუთხეს თავის ტრადიცია. თან ქარი ფენს აქ. აღაჩვენე ხო? აი ჩამოდის ისე. ალელუია. დილით უკვე ჭამა. შემოვედი, იცი? Head and Shoulders-ი პატარა პაკეტები რო გამოვიდა. მაგას ვყიდულობდით რა. და დილით ჩავდიოდით წყაროზე ვიბანით თავს. თუ ბევრი გვქონდა, თუ არა, მაშინ უბრალოდ ტკბილებს ვიხეხავდით წყაროზე, ხო განახე წყარო. დილით პირს ვიბანდით, ტკბილებს ვიხეხავდით და ცივი წყალი მოგვქონდა რა სახლში. მერე შუადღეს მდინარეზე რომ მივდიოდით, იქ მიგვქონდა ეგ Head and Shoulders, თუ გქონდა პაკეტებით, პატარები. ჯერ ხო ცივი წყალია. მერე ეს პიტნის Head and Shoulders-ი თავს რო დავიბანდით და ობა! იქედან მოვდიოდით, მთელ ტანზე გვცხელოდა თავზე არა. აი ზემოთ მთაში, კაროჩე, ერთ ყველა ადგილს ხო აქვს თავის სახელი და ნაღომარი გაიგე და ბიჭო, მეთქი რა პუნქტია ნაღომარი. 200 კომლიანი სოფელი იყო, ეხლა არის 18 კომლი. ზემოთ ცხოვრობდნენ რა და მოყავდათ ღომის კაკალი. მეგრელს მოუგენ იძლავენ თბილისში. ღომი რის გაკეთდება მეთქი ბიჭო, რანაირი მეგრელი ხარ, მეგრული შენ არ იცი მეთქი, ღომი შენ არ იცი მეთქი, რა ღომი არ ვიციო. მეგრული ხო, არ ვიცი, მაგრამ ღომი როგორ არ ვიცი. რის გაკეთება ღომი მეთქი და სიმინდისგან. დარეკე მეთქი ბებია შენთან, აბაშაში ყავს ბებია. დაურეკა და ხანაღალზე ჩართო მთელი ბიჭები და იძლავენ ჰეინეკენი, ვისაც რამდენი გვინდა. ხუთი ბოთლი დავლიე მე. მაგის ნაყიდი. ბებო ღომი რისგან კეთდებაო? ხო სიმინდისგან კეთდებაო? ნამიოკი უთხრათ ან? არა ბებია. ღომის კაკლისგან ბებია ვინ გითხრა რა ვინ მოგატყუას გაგიჟდა მეგრელი ქალი ბიჭო. რას ამბობ რა სიმინდისგან ნამდვილი ღომი კეთდება ღომის კაკლისგანო და ნაღომარი ჩემ სოფელში არის აქა მეგრელებმა რა იციან ღომი ბიჭო. ანუ კაცი რომელიც მუშაობს დაშლილებში. ბიჭო მოხსენ გავყიდე რა გინდა? და მალე მხოლოდ საჭე დაგრჩება. ბიჭო მე რომ მოვკვდები ბოთლი და იარაღი ჩამაყოლეთ იმისა ხუტა უფრო ზივით. ორ თავი უყარდა საცხავს. იარაღი ჩაქუჩი? არა რამე პნევმატური კლუჩი. არ დამიჭირო. აგი ეს ეკლესია ამაზე გვეუბნები აი. ქანჩი რამე რა. დაშლილების ქანჩი. კრუჩების ეს ქანჩების ნაბორი. არ მინდა არა მეზარება. აჰა. ბიჭო, ლევანას მოუყევი, შენ არ მოგიყევი, დუბაიში ვიყავი და შევდივარ რა. ჩუსტებით და შორტებით ვარ. ვიწვები და შევდივარ და რა ქვია ეს თეთრები რო აცვიათ. მზის ესეთი ტიპი რა. დანგრატები უნდა ვიყიდო. კაიფაში 400 ცალი მინდა მე და ამისი თანამშრომელი 800 ცალზე ნაკლებს არ მაძლევს. Take all მეუბნება. მე ვთქვი არ მინდა რა all. მინდა ნახევარი ამის. ბოსი მოვა უთხარი შევდივარ და ბოსი ზის ესე ბროწეულს ჭამს რა. ბიჭო არაბული სამყარო ძალიან საინტერესოა. ბროწეულს უბერავს გაიგე და გამომიწოდა ნახევარი ბროწეული არ მინდა მეთქი. ესე ჭამს რა. ესე და აიღო და ბროწეულს მაძლევს. თავის ნალოკი თითებით ახლა რა მინდა? რა იმათთან შეიძლება კულტურაა, მაგრამ არ მინდა და მორჩა ბროწეულის ჭამა და იქ ჩაიყარა რაღაცა ეს მწვანე თუთუნივით რავი. გინდაო არა მეთქი და ბიჭო რავი კაიფში იყო თუ რა სადაური ხარ? ვთქვი I'm from Georgia country Georgia და აა ქრისტიან ო მეთქი ქრისტიანი ჯვარის მეკითხა რა. Have you got cut? არა მეთქი და show me. ნახე ლევანას მოუყევი რა მომაყოლა ბიჭო და ან შენზე რა მომაყოლა ეხლა რა მინდოდა. Have you got cut? მე კი. რა კი არ გეკითხები რაში მაინტერესებს? შემიძლია გაჩვენო. არ მინდა. ბიჭო, მე რო გაჩვენო არც მე არ მაქვს პრობლემა, მე რომ მაჩვენებენ მაგაზე მაქვს პრობლემა. შენ ცხოვრების 70% ჩაცმულმა გაატარე და მე 80% გახდილმა. ასე რომ და მაგ 80-დან 40% კიდე კამერით. დღეები მაქვს იმენა და ამენაც. იმენო და ამენო. ახა თევზის სუნია. არ ვიცი. ხო, შენ მანქანას ასდე სულ ეჭვერი. კოვრიკებზე შეიძლება. ბიჭო, წყალი ჩამოდის აქ რა. გეუნები იმენა არის ჩვეულებრივი მართლა ჭაობის სუნია. კიტას არა აქვს მას ეს სუნი. არა, ჩემ მანქანას ექნება თევზის სუნი მანქანას ექნება. კონტრაქცია მოგვიწყო იმან. კონტრაქცია მოგვიწყო გამგებელმა. ხოცებმა. ხოცებმა. გაგა გამგებელმა მოგვიწყო კონტრაქცია, ზრახები გამოიყვანა. აბა ხალხის ფული აღარა აქ და. სოფლელი მომეყვანა, სოფლელი. მერე არაა გვიან რა. მე ბიაჩერთან შევიყვანე ბოსეში იმას წველი და ბიჭო ძროხას და შევიყვანე და ჩემ სახეს რო აფიქსირებ. ეს ეხა უნდა მოწველო? ცოტა ეტკინება. ბრალდების მხარეშვილ და ბრალდებულებს საუკეთესო მისიების. ლაფი კი არა, წადი მომშვენდე. წადი აქედან. შენ ხარ თამაზი. თაზოც აღარ ხარ. შენ ხარ თამაზი. მომეცი, მამა. რამაზანი, რამაზანი. შენ ხარ თამაზი. They call him rising sun. It's been a road many My mama was a teacher. She soon my My father was a ჩემთან. მარცვენიად მოსაწევზე რომ დაგვიჭიროთ, თუ დაგვიჭერთ და დაიჭირეთ, დიდხანს გეჭიროთ. ახალგაზრდას ვერ გაუშლი ბაბუს ნაზი ვახვეოთ არიან, შენ ისე ვავსებო. ხო ეგ აკორდია, მე მგონი ეგ არის. შენ ისე ვავსებო. ბიჭო, ტიპი დღეს ვნახე, ტიპი უკრავდა ესე რა, მისა. დაბალშია უფრო. ხო, ეს არის, მოიცა? ნახე. დაბალია. მთელი მუღამის ეგ გიტარაზე რომ შეგიძლია იქ დაბალში ჩახვიდე, ზოგიერთი შეგიძლია მაღალში. არა, ჩემი ბარეებში აი სულ ესე დარბის რა და გალიაკია დილიდან. გალიაკია დილიდან. გამომივაბიჯებ ქალაქის ქუჩებში უცბად გადმოდის ჯიპიდან პოლიციელი. მიმართვა უხეში უცბად მომიგდო ჯიპში. ხედავ მიმართვ ჯიპში. ლიტრა ბოლში შიშით მას გამოადგება ხინში. მერე წავედი მოვწიე უკვე ვათრიე ჯიბი. დაბადების დღე ან ყოველ დღე მე ვერ ვიცხოვრებ შიშით. და შენც მოუკიდე ნავს ფოტალის კიდე. მიდი და არტყინ უნდა იქით მე დაგვიჭერენ და არ მახსოვს. სულ არ მცხვენია. მოიჭირო დაგვიჭერ და დაიჭირე დიდხანს გეჭირო. ახალგაზრდას ვერ გაუშლი ბაბუს გაზრდილ ბოლოს. ჩვენ ვახვევთ არიანს, შენ ისე ვავსებობს. შენ ისე ვავსებობს. შენ ისე ვავსებობს. ვახვევთ არიანს, შენ ისე ვავსებობს. კაი, ხო? ბრავო. მე. თეთრი დილო მომიქარგე შენ. მე გიყიდი თვითონ ყვითელ ჯვითან. თეთრი დილო მომიქარგე შენ. მონენა სათიბი და სუნი ქუსლით გასრესილი ან წელს შორს გუმბათი ბეთანიის ტაძრის ნაცისფერი უვაკი გაზაფხული შემოსულა მე გაზაფხული შემოსულა მე. აი ხა ლენა რო ამოვიდეს იქ ვალიკოს დედა. შენ დაიბადე ლურჯ პლანეტაზე, ძე დაგადაბირბინი თავზე, ცას ხვდება შენი სილამაზე, ხო და მართალი ხარ, როცა თავს იფასე. მოდი ჩამეხუტე, მოდი. მოდი. რო ჩამოვალ, გრახავ კიდე. კაი? всё, დროებით. კი არ იტირო. გაკოცე შენც. ხო არ ტირი? მიყვარხარ მაგრად. ხო, იცი. აბა დავიანე. ვერ გავალ შენნაირი მძღოლი რო ვიყო. მოდი გაკოცე და წავედ. მე მეგონა იქ შემიჯე. ეგ შემეშლებოდა? დავაი, აბა დავაი. всё, დროებით, მაგარი ბიჭი ხარ? თუ დამპატიჟე ზაფხულში ჩამოვალ. ჩამოდი, დაპატიჟებული ხარ. კაი არის, კაი, აბა გლახა არის, კაი. თბილისი ჩაწერე და. გამო რა გინდა სახლში, მე და შენ ორნი ვართ ამ დიდ ქალაქში. შეგეხე ისევ, მოძრაობთ კარში, კეტები ტაქსი და საღამო ბარში. დედამიწაზე შემთხვევით, დედამიწაზე რა გვინდა ისევ ვერ ხვდებით. ერთად დავიჭიროთ მომენტი, შენთან ვარ გამოდი მოვედი. ჩვენი ერთად ყოფნა სამოთხეა ხომ გავს? შეხედე მოდიხარ და გაზაფხული მოგავს. ეს სიყვარული მუდმივია დროს გავს. ვიღაცამ ეს აღიარა, ვიღაც ცდილობს რომ თქვას. გაწვიმდეს კიდეც ან და დღეც გამარტივდეს, იცით ხმაც რომ არ ხიდეს, მაშინ სულ დავწვავ ხიდებს დედამიწაზე ვართ როგორც სხვა დანარჩენი, მაგრამ რა იცი სხვამ როგორ კლავს განაჩენი. რადგან ჩვენ აქ შემოვრჩით დედამიწელებს შორის, შუაგულ ამ ქაოსში ვარსებობთ მხოლოდ ორნი. მერები ირევა ვერ ვშლი, ყოველთვის ხელია ხელში, გულები ხელიდან. ჩამოვიარეთ, ახლა მაგისტრალი არის დაკეტილი თბილისისკენ მიმავალი. აი რაც ზესტაფონს უნდა აცდეს, ხო და ანუ ზესტაფონის შემოვლითი გზა და პატრული იდგა ერთი შესასვლელიდანაც და მეორე შესასვლელიდანაც. შავმა ჯიპმა მიუყენა პატრულს, ანუ ერთი შესასვლელიდან ჩამოუშვეს და მეორედან ჩაუყენა რა ამ პატრულს და არ ვიცი რა უთხრა ან რა აჩვენა და იმან ეგრევე წადიოდა მთელ მაგისტრალზე, აი ხა მხოლოდ ეგ შავი ჯიპი მიდის. ანუ არავისთვის არ შეიძლებოდა მხოლოდ მაგ შავი ჯიპისთვის, ესე იგი მშენებლობა არ არის, გზა გადათხრილი არ არის, რადგან ერთ მანქანას შეუძლია გაიაროს, ყველას შეუძლია გაიაროს, მაგრამ მაინც ყველასთვის გადაკეტილია მხოლოდ იმ შავი ჯიპისთვის. შავი ჯიპისთვის არ არის დაკეტილი. ესეა. ხდება ხოლმე. და ეხა შევდივარ ზესტაფონში. ასფალტზე ზოლებს კეტები მისდევს. ამოგავიქცეთ ვინ გაგვაჩერებს, ხოლო ჩვენ დავხატავთ აქ ასეთ ფერებს. ქუჩები ეხვევა ჩვენ გაშლილ ხელებს, ვიცი რომ არ ვგავართ დედამიწელებს..